Ierusalimში პალესტინელებსა და ისრაელის პოლიციის შორის შეტაკება მოხდა. Პალესტინელებმა სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს, რის გამოც ისინი იძულებულნი გახდნენ რეზინის ტყვეები გამოეყენებინათ. Არეულობა ისრაელის გადაწყვეტილებას მოყვა, რის თანახმადაც აღმოსავლეთ იერუსალიმში ებრაელებისთვის 1600 სახლი უნდა აშენდეს, რასაც ამერიკის შეერთებული შტატების კრიტიკა მოყვა. Პალესტინელების პროტესტი სინაგოგის საზეიმო გახსნამაც გაამწვავა, რომელიც 60 წლის წინ დაიხურა. Სინაგოგა მეჩეთის სიახლოვესაა, რის გამოც სიტუაცია კიდევ უფრო დაიძაბა. Ისრაელის მხარის ცნობით იერუსალიმის ქუჩებში 3000 პოლიციელია მობილიზებული.